მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო, დღეს მე განვიხილავ ინგლისელი მწერალის ენტონი ბერჯესის მექანიკურ ფორთოხალს. სანამ დავიწყებდე განხილვას, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლია ჩემი არხი გამოიწეროთ. ენტონი ბერჯესი არის ინგლისელი მწერალი, რომელიც მეოცე საუკუნეში მოღვაწეობდა, დაიბადა 1917 წელს და გარდაიცვალა 1993 წელს. მან ეს წიგნი დაწერა, მექანიკური ფორთოხალი, 1962-ში გამოქვეყნდა და ამ წიგნის მიხედვით იმხელა პოპულარობა მოიპოვა ამ წიგნმა ინგლისში და ამერიკაში, რომ ამავე სახელწოდებით გადაიღო სტენლი კუბრიკმა ფილმი 1971 წელს, მექანიკური ფორთოხალი, და საკმაოდ პოპულარული ფილმი გამოდგა. ენტონი ბერჯესი, სანამ დაიწყებდა ესეთი წიგნების წერას, დაახლოებით 30 წელი კითხულობდა მსგავს წიგნებს და სხვათა შორის ეს ახასიათებთ ანგლოსაქსებს, რომ აი რაღაცა კონკრეტულს როცა აირჩევენ, წლობით მიყვებიან ამას. აი ჩვენ ქართველებს და საბჭოთა ხალხს ეს არ გვახასიათებს. ჩვენ ანუ ყველაფერს ვედმოვედებით, იმიტომ რომ განათლების სისტემა გვქონდა ესეთი და დღესაც ესეთი არის, რომ მეტი ინფორმაცია და ბოლოს გამოდის, რომ კარგად არაფერი არ იცი. იქ ეგრე არ არის. ერთ კონკრეტულ რაღაცას აირჩევენ და იმ ერთ რაღაცაში არიან პროფესიონალები. ანუ შეიძლება მეტი ინფორმაცია არ აქვთ, მაგრამ ერთ კონკრეტულ რაღაცაში ძალიან პროფესიონალები არიან და ენტონი ბერჯესიც სწორედ აი ესეთი მწერალი გახლავთ. სანამ მექანიკურ ფორთოხალს დაწერდა, იგი მოგზაურობდა, რათა ციგში დაეწერა ერთ-ერთ ბანდაზე, ან ბანდებს აკვირდებოდა. იგი იყო ნიუ-იორკში, აკვირდებოდა ბანდებს, ასევე საბჭოთა კავშირის დროს პეტერბურგში ჩავიდა, სადაც კრიმინალურ ბანდებს აკვირდებოდა და თქვენ წიგნშიც ნახავთ ძალიან ბევრი რუსული ჟარგონები იხმარება, იმიტომ რომ მან რუსული ენაც შეისწავლა და რუსულ ჟარგონებს ხმარობს თვითონ მთავარი პერსონაჟი ალექსი. მარტივი წასაკითხი წიგნი ნამდვილად არ გახლავთ, იმიტომ რომ ჟარგონის ენაზე არის დაწერილი, მაგრამ ქართულად შედარებით კარგად თარგმნეს და ორიგინალში ალბათ წარმომიდგენია, როგორ რთული წასაკითხი იქნება, იმიტომ რომ ჟარგონებზე ლაპარაკობს ეს მთავარი პერსონაჟი. 257 გვერდი არის, დიდი წიგნი ნამდვილად არ არის. გამოცემულობა პალიტრამ გამოსცა 2015 წელს. სიუჟეტს მოგვიყვებით ახლა. სიუჟეტი მიმდინარეობს ინგლისში, სადაც არის ერთ-ერთი ბანდა, ანუ 60-იან წლებში ცნობილი იყო, რომ ინგლისში ძალიან ბევრი ბანდა იყო, თინეიჯერების ბანდა, რომლებიც აყაჩაღებდნენ ხალხს, აუპატიურებდნენ ქალებს, აყაჩაღებდნენ ბარებს, მაღაზიებს და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ბანდის წევრი ალექსი, რომელიც მთავარი პერსონაჟი არის, არის ბანდის ლიდერი და ისინი გადაწყვიტავენ ერთ საღამოსაც, ხულიგნობები ჩაიდინენ, 4-კაციანი ბანდის ლიდერი არის, მათ აქვთ დანები, ხელკეტები, ბრიტები და ასე შემდეგ და ღამით გამოდიან ხოლმე. ესენი დიდი ბიჭები არ არიან, 16 წლისები არიან, აი ფილმში ცოტა სხვანაირთელი, ფილმში უკვე 25-26-27 წლისები არიან, წიგნში ესე არ არის, წიგში არიან პატარები, თინეიჯერები არიან, 16-17 წლისები, 1000 საშინელებს ჩადიან ისინი, აყაჩაღებენ მაღაზიებს, ბარებში ჩხუბობენ, ლოტსაც კი სემენ, ანუ მათთვის ანუ ადამიანი ფაქტობრივად პატივსაცემი არ არის და 1000-გვარ საშინელებს ჩადიან, ლოტსაც კი სემენ, მათხოვარსაც და ასე შემდეგ. იკრიბებიან რძის ბარში და რძეს სვავენ, იმიტომ რომ მათ ალკოჰოლს არ მიყიდიან, ისინი სრულწლოვნები არ არიან. ერთ ღამესაც ისინი მოიპარავენ მანქანას და გადაწყვიტავენ ქალაქ გარეთ გავიდნენ და ეძებენ კოტეჯს, ისეთ კოტეჯს ეძებენ, სადაც იქნება დიასახლისი, რა თქმა უნდა გაუპატიურების გამო. მართლაც იპოვიან ესეთ კოტეჯს, დააკაკუნებენ და ეტყვიან, რომ ერთ-ერთი
ადამიანი ცუდად არის და სასწრაფოდ გჭირდება და არეკვაო. ქალი პასუხობს იქიდან, რაღაც 40 წლამდე ქალი პასუხობს იქიდან, რომ ჩვენ ტელეფონი არ გვაქვსო, მაგრამ ეს ალექსი შეეხვეწება და ეს ქალი შეუშვებს. შეულენ ეს 4-ვენი და რას ხედავენ? Ну, ქალს იქით მიაგდებენ, კაცი, რომელიც საბჭოთა მანქანაზე წერდა რაღაცებს, იმ კაცს ააყირავენ, ის კაცი არის ინვალიდი და 1000 უბედურებებს აკეთებენ, ამ კაცს აგორავენ, ინვალიდ კაცს ეთამაშებიან, ორი ბიჭი ამ ქალს გაკოჭავს, ალექსი თან ცეკვავს, მას ბეთჰოვენი მოსწონს ძალიან, გიჟდება ბეთჰოვენზე, ერთ-ერთი კარგი თვისება აქვს ალექს, იგი დაინახავს, ანუ ამ წიგნებს ბიბლიოთეკა აქვს ამ კაცს მოწყობილი, ამოაყირა და დააყირავებს, ანუ ყველაფერს მიანგრ მოანგრევს იქაურობას და ის ნახავს, რომ რაზეც მუშაობდა, რა წიგნსაც წერდა, ეწერა სახელი მექანიკური ფორთოხალი. ბევრმა იფიქრა, რომ ეს კაცი ალბათ ენტონი ბერჯესის პროტოტიპია, მაგრამ ბერჯესს როცა უთხრეს თქვენ ხართ ესო, ბერჯესმა უთხრა არა, ეს მე არა ვარო, უბრალოდ ეს რაღაც დაემთხოსავითო. Да, ესენი, ანუ ამ კაცის თვალწინ თავის ცოლს გააუპატიურებენ 4-ვენი, ხან ერთი აუპატიურებდა, ხან მეორე, ხან მესამე, ხან მეოთხე და შემდეგ წავლენ ესენი, სახში წავლენ, უკვე მეორე დღისითაც გამოვლენ, იგივე რაღაცას გადაწყვიტავენ, ყოველ ღამე იკრიბებიან ხოლმე, სკოლაში რა თქმა უნდა ადადიან, იმიტომ რომ ესენი ხულიგნები არიან, ამათვის სკოლა მოძველებულია რა თქმა უნდა. აღნიშნე კიდევ ერთხელ, ბეთჰოვენი ძალიან მოსწონს, სახში როცა მიდის ხოლმე უსმენს ხოლმე ბეთჰოვენს ალექსი და მეორე ღამეცაც იგივე რაღაცას გადაწყვიტავენ, ამჯერად უკვე სახლის გატეხვა უნდათ, სადაც ერთ დიდ სახლში ცხოვრობდა ერთი ბებერი უამრავ კატასთან ერთად და იქ ეგულებოდათ ძვირფასეულობა და უნდა მოეპარათ ძვირფასეულობა. ალექსი ისევ იგივე რაღაცას გაითამაშებს, რაც იმ კოტეჯში დამართა იმ ხალს, დააკაკუნებს, ვითომ ერთ-ერთი ადამიანი ცუდად გახდა და სასწრაფოდ ჭირდებათ დარეკვა. ეს ბებერი ადამიანი მიხვდება, თითქოს რაღაც უკარნახა, იმიტომ რომ იმიტომ მიხვდა, რომ ეს ყველაფერი გაზეთებში იბეჭდებოდა, რაც ხდებოდა მაშინ, რა თქმა უნდა ინტერნეტი არ იყო და გაზეთებით კითხულობდნენ რაღაცებს და ინფორმაციის გაზეთებით იგებდნენ, გამ გაზეთებში იბეჭდებოდა ის, რომ კრიმინალის დონე იყო გაზრდილი და მსგავს შემთხვევები ხდებოდა და არ შეუშვა, ანუ არენდო მათ და არ გაუღო კარები. შემდეგ უკვე ალექსი გადაწყვიტავს ფანჯრიდან შევიდეს, ანუ ამ დანარჩენ ადამიანებს, დანარჩენ მეგობრებს ხრებზე დააჯდება და ფანჯრიდან შევა, რომ შევა დაინახავს უამრავ კატას, ანუ ეს ქალიც გამოვარდება, ამ ქალს რაღაცა თამაშ დაუწყებს თავიდან, შემდეგ ხელს კრავს, ანუ დააგდებს, ანუ წინააღმდეგობა გაუწია ამ ქალმა, ეს ქალი არ დანებდა, რაგინდა ჩემს სახლშიო, დროზე წადი აქედან, თორემ პოლიციას გამოუძახებო და პოლიციაში დარეკა კიდევაც, უბრალოდ ალექსმა ეს ვერ დაინახა და ეს ალექსი, ანუ ხელს კრავს მას და იატაკზე დაანარცხებს თავით, მას კატები დაესევიან, კატებსაც მოისვრის და ფაქტიურად ან ჩაუვარდა საქმე, ის ვერაფერს ვერ წამოიღებს. იქიდან გარეთ ელოდებიან მეგობრები და ერთი ფაქტი გამოჩა, ამ მეგობრებს ალექსთან კარგი დამოკიდებულება არ ჰქონდათ, იმიტომ რომ მათ ჩაგრავდა, იმიტომ რომ ის იყო ლიდერი და ერთ-ერთი თავისი მეგობარი ცემა კიდევაც ბრიტვით დაასისხლიანა და წყალში გადააგდო, ეს ფილმშიც ჩანს კარგად და წიგნშიც არის აღწერილი და მათ უკვე აღარ სიამოვნებდათ ის ფაქტი, რომ ეს ასე ვთქვათ ზემოდან უყურებდა დანარჩენ ბანდის წევრებს და როცა გამოვა სახლიდან ეს დანარჩენი მეგობრები დახვდებიან კარებში და ერთ-ერთი დაარტყავს მას და გათიშავს და პოლიციის სირენების ხმაც ისმის, რომ პოლიცია მოვა და ხვდება ეს გათიშული ალექსი. პოლიცია მას დაიჭერს, წაიყვანს ციხეში, რა თქმა უნდა თავიდან არაფერს არ აღიარებს, ფიზიკური ძალადობაც იქნება მასზე, არ აღიარებს არაფერს, შემდეგ მოუწევს აღიარება ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა მოათავსებენ ციხეში, იგი არის 16 წლის და 2 წელს მიუსჯიან, ანუ 2 წელი იჯდა ციხეში და შემდეგ მოვა შინაგან საქმეთა მინისტრი და გააცნობს ხალხს ესეთ პროგრამა, სადაც ანუ საავადმყოფოში მიყავთ გამორჩეული პაციენტები
და იქ უტარებენ ექსპერიმენტებს იმისათვის, რომ მათში აღმოფხვრან ეს მისწრაფება კრიმინალისაკენ. დაუდენ უცნაური ცა არ უნდა იყოს ეს ხო რაღაც შეუძლებელი, ანუ ადამიანისაგან როგორ უნდა ამოიღო ეს კრიმინალი, ხო? ცოტა ფანტაზია ეს, მაგრამ წაიყვანენ ალექს კლინიკაში. ალექსი არის გახარებული, რომ რაღაც შეპირდნენ, რომ ორი კვირა გაგრძელდება ეს პროცედურა და შემდეგ გაგიშვებთო. რა თქმა უნდა, გახარებული არის, რომ სულ რაღაც ორ კვირაში თავისუფალი იქნება და იგი არის ყველაფერზე თანახმა, ყველაფერს მოაწერს ხელს, ოღონდაც აქედან გავიდეს. მიიყვანენ საავადმყოფოში, შვენიერ ნომერში შეუშვებენ, საჭმელი ყველაფერი აქვს, სუფთა ტანსაცმელი აწვია, სუფთა თეთრეულზე ძინავს და გაკურებული არის, რომ ანუ თავის სასტუმროში გონია და გაკურებული არის ესე, რომ ექცევიან, ნემსებს უკეთებენ, აჯერებენ იმას, რომ ეს არის ვიტამინები და შენთვის კარგი არისო და ეუბნებიან ესეთ რაღაცას, რომ დღეში რამოდენიმე ფილმი უნდა განახოთო დიდ ეკრანზეო, ეს პროცედურაში შედისო, შენი განკურნებისო. ო, ალექსის რა თქმა უნდა დათანხმდება, ფილმების ყურება მიყვარსო და მას აყურებინებენ ფილმებს, დასვავენ ესე თეატრში, უკან სხდანან ეს შინაგან საქმეთა მინისტრი და ეს ექიმებიც და აკვირდებიან. ფილმებს აყურებინებენ და თვალებზე მას დაუმაგრებენ რაღაცებს, რომ ვერ დახუჭოს თვალები, ანუ უფრო მეტად რომ შეიგრძნოს ის ფილმი, რასაც აჩვენებენ, თვალებს ვერ ხუჭავს და თვალგახელილი უყურებს ისეთ სცენებს, სადაც არის ძალადობა, სადაც არის ცემა, გაუპატიურება, სისხლები და ასე შემდეგ. ანუ ძალადობას აყურებინებენ და იმდენად მოქმედებს ეს ყველაფერი ალექსო, რომ ეს ძალადობა მას ზიზღდება. თან ბეთოვენის მუსიკა ჩაურთეს ამ ყველაფერზე, რომ გაიგეს, რომ მას ბეთოვენი მოსწონდა ძალიან. ამ ძალადობის კადრებზე დაადეს ბეთოვენის მუსიკა და ეს ალექსისთვის იყო საშინელი და ემუდარებოდა, ეხვეწებოდა ამ ექიმებს, რომ გამორთეთო, ანუ ყველაფერს გავაკეთებთ, რასაც მეტყვი, ოღონდაც ეს აღარ მაჩვენოთო ამ მუსიკაზეო, გამორთეთო. და ესე გრძელდებოდა დაახლოებით ერთი კვირა. ყოველ დღე აყურებინებდნენ ძალადობის კადრებს, თვალებს არ ახუჭინებდნენ, დამაგრებული ჰქონდა თვალებზე რკინები და ფიზიკურად ვერ დახუჭავდა, თან ბეთონის მუსიკას ადებდნენ და ეს იყო ალექსისთვის ყველაზე საშინელი რაღაცა. მე მგონი საერთოდ ერჩუნა, რომ ციხეში ყოფილიყო, იმასაც კი ფიქრობდა, წამოედი აქ რა მინდოდაო და გულის რევებიც კი ჰქონდა აღებინა რამოდენიმეჯერ მან, იმიტომ რომ ისთვის შეუძლებელი იყო ამ ძალადობის ყურება ესე გამუდმებით თან ბეთონის მუსიკაზე. მას გაუშვებენ, განკურნებულად ჩათვლიან, იმიტომ რომ მასში უკვე აღარ იდო ძალადობა, ესეთ ექსპერიმენტებს კი ჩაატარებენ. ურტყავს ერთ-ერთი პოლიციელი და ანუ წინააღმდეგობას იგი ვერ უწევს, როცა ცდილობს რომ მუშტი მოკუმოს და დაარტყას, ანუ რაღაცა აჩერებს და გულის რევა ეწყება. ანუ გამოდის, რომ მასში ძალადობა კი არ გაუქრიათ, ეს არის მის თავში, რომ ძალადობა ჩაიდინოს და დარტყმას დარტყმა უპასხოს, მაგრამ დარტყმის დროს ის ყველაფერი ახსენდება და ის ყველაფერი, რაც ნახა, ეგ ყველაფერი აჩერებს. ანუ ეს ხელოვნური არის, ეს მართლაც უკვე ეს ადამიანი იქცა მექანიკურ ფორთოხალად, აი ძალიან სწორად შეუსაბამა ენტონი ბერჯესმა სახელი მექანიკური ფორთოხალი. იმას უკვე არჩევანის თავისუფლება აღარ აქვს, გადაწყვიტოს რომ ჩაიდინოს თუ არა დანაშაული, თუ არ ჩაიდინოს, ანუ ვეღარ წყვიტავს, იმიტომ რომ ის მექანიკური ფორთოხალია, ის თავის გადაწყვეტილებას, ასე ვთქვათ, თავის თავზე ვერ აგებს პასუხს. თავისუფლება მას ფაქტიურად აღარ გააჩნია. შემდეგ გავა საავადმყოფოდან მივა მშობლებთან და მშობლებთან რას ხედავს, ესეც რაც ხედავს, რომ მშობლები ეუბნებიან, რომ აქ რა გინდაო, გამოქცეული ეგონებათ ვაფშე, მისი ოთახი სხვა ბიჭზე გაუქირავებიათ, ანუ თავის ოთახი აღარ არსებობს ფაქტიურად, იმიტომ რომ მისი ოთახი აღარ არის, თავის მშობლებმა გააქირავეს ვიღაც ბიჭზე და ის ქირაობს იქ და ფაქტიურად უსახკაროდ დარჩება და ასე ვთქვათ დაბორიალობს. ერთ-ერთი ლოთი შეხვდება გზაში, რომელიც ადრე მან და მისი მეგობრებმა სცემეს და ის ლოთი ლოთმა გაიხსენა და თავის მეგობრებს დაუძახა, თავის ლოთ მეგობრებს და სცემენ, 10 კაცი დააყრის მას და სცემენ. შემდეგ პოლიციელები მოცუდებიან და პოლიციელები აღმოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ერთ-ერთი იყო მისი ბანდის წევრი, რომელიც ცემა თვითონ და ბრიტვით დასერა.
და მეორე იქნებოდა ისეთი ადამიანი, რომელიც ადრე ყავდა ნაცემი, ადრე რო ჩხუბობდა ხოლმე ნაცემი და ისინიც წაიყვანენ ტყეში, რამის დაახრჩობენ, ისინიც სემენ და ასე შემდეგ, ანუ საზოგადოებამ თითქმის გარიყა, ვინც იცნობდა ყველა ცუდად ექცევა, წასასვლელი არს და აქვს, სველი არის და ღამით რაღაცა დაბორიალობს, თავსხმაწვიმა არის, კოტეჯებს ეძებს, იქნებ ვინემ შეიფაროს და ერთ-ერთ კოტეჯს მიადგება. და ეს კოტეჯი აღმოჩნდება ის კოტეჯი, სადაც ინვალიდი კაცი აგორავეს მის მეგობრებმა, ბედის ირონია მართლაც, და იმ კოტეჯში შევა, სადაც ცოლი გაუპატიურა, შეხვდებიან, გაიცნობენ ერთმანეთს, ეს კაცი იცნობს ამას, ოღონდ იცნობს განა ისე, რომ აი ამან რამე ჩაიდინა, ის სახე აღარ ახსოვს, იმიტომ ნიღები ეკითათ მაშინ, იცნობს გაზეთიდან, სადაც დაწერეს ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ აი ამ ადამიანისგან კრიმინალი აღმოფხარით და მაშინ კრიმინალი აღარადეს და ეს წარმატებით ჩათვალა მთავრობამ და ხალხიც ამას კითხულობდა, რომ აი ამ ადამიანისგან, რომელიც იყო კრიმინალი და რომელიც გამოირჩეოდა სისასტიკით, მაშინ ეს ყველაფერი აღარდეს და წარმატებულ პროგრამად თვლიდნენ ამ ადამიანზე ექსპერიმენტს და ამ კაცმა იცნო გაზეთიდან და ეცოდებოდა, იმიტომ რომ ის იყო მთავრობის მიმართ კრიტიკოსი და ეს ყველაფერი ეგონა შეცდომა, რომ ადამიანებზე ექსპერიმენტი იყო მიუღებელი და მას ეგონა, რომ ამ თავისუფალ აზრს აქრობდნენ ადამიანებისგან და ყველა ადამიანს ესე უზავდნენ და ეს ადამიანი მისთვის იყო კარგი მაგალითი იმისათვის, რომ მთავრობა დაეგმოდა ასე შემდეგ. ეს ალექსი რო გამოფხიზდება, რო იბანავებს და ასე შემდეგ, გამოიცვლის ტანსლებს, მიხვდება სადაც იმყოფება და ცოტა შერცხვენილად გრძნობს, ერთი სული აქვს წავიდეს, მაგრამ ის ნოლიდი კაცი მას არ უშვებს, ცოლზე შეეკითხება, ცოლი ყავთო, ეს კაცი ეტყვის მყავდაო, მაგრამ თავი მოიკლაო, ისეთ საშინელებად დამართესო, ანუ ალექს გაახსენდა, რომ ის საშინელების, ამ საშინელების მონაწილე თვითონ იყო და ცოტა სინანულის გრძნობასაც იგრძნობს. ეს კაცი საუძახებს თავის მეგობრებს, წირწილებენ ეს ადამიანი გამოიყენონ და გაახსენდება ამ კაცს, რომ ეს ის ადამიანი იყო, რომელმაც თავისი ცოლი გააუპატიურა მის თავის ბანდასთან ერთად და მის გამო მოიკლა თავი, გამოკეტავს ამ ალექს რაღაც სარდაფში ბეთოვენის მუსიკას ასმენებს, იმიტომ რომ ბეთოვენის მუსიკა მას აღარ შეგვიძლია რომ მოუსმენს, იმიტომ რომ ბეთოვენის მუსიკა მის ტვინში ასოცირდება იმ ძალადობებთან და ალექსი ღრიალებს, გამიშვითო და ასე შემდეგ და აი ესე სრულდება ეს წიგნი. ამ ადამიანისგან ძალადობა ვერ აღმოიფხრა, არის ძალადობა, მაგრამ მას აკავებს ის კადრები, რომ ძალადობა ჩაიდინოს. ის უკვე თავისუფალი ადამიანი აღარ არის, ის უბრალოდ არის მექანიკური ფორთოხალი და სწორად შეუსაბამა ენტონი ბერჯესმა ეს სახელი ამ ტექსტ მექანიკური ფორთოხალი. ვისაც მსგავსი წიგნები გაინტერესებს, რომელიც 60-იან წლებში დაიწერა და გაინტერესებთ ესეთი სტილის წიგნები, სადაც ადამიანებს უტარებენ ექსპერიმენტებს და ასე შემდეგ, გირჩევთ რომ ეს წიგნი წაიკითხოთ. მაშასე, კარგად ბრძანდებოდეთ.